ბათუმში ბარცხანის დასახლებაში რამდენიმე ოჯახი ყოფილი სამხედრო ბაზის შენობის დაკავებას ცდილობდა, თუმცა სამართალდამცველები ტერიტორიაზე შესვლის საშუალებას არ აძლევდნენ. ისინი მცირეწლოვანი ბავშვებით იყვნენ მისულები და ამბობდნენ, რომ არიან სოციალურად დაუცველები და ეკომიგრანტები. შეკრებილებმა ერთი თვის წინ იგივე შენობა თვითნებურად დაიკავეს, თუმცა სამართალდამცველებმა მაშინ ისინი ამ შენობიდან გამოასახლეს. ჩვენ ვითხოვთ ყველა აქ მყოფი მოსული ქალბატონები ბავშვებით, რომ თავშესაფარი მოგცეს ამ მთავრობამ. რა გავაკეთოთ, ის გვირჩიონ მაინც, ან მოგვანიჭონ, ერთი ოთახი იქნება, ჩვენი იქნება, რომ ბავშვები შევიდეთ და თავი შევაფაროთ. ამ მთავრობამ არანაირად არ დამეხმარა, ჩამასახლა წინ წყაროში, გამომაგდეს სახლიდან, ვარ წინავკან, აი ერთი კვირა ქუჩაში ვიდა ღამეს. ხახს ხარ ეხალისება რა, აი ასეთ მდგომარეობაში მოვიდნენ და ესე ჩუმად შეიპაროს ამ შენობა. არც 5 კილო კარტოფილი გჭირდება, არც ხახვი და არც არავისი არაფერი. მზად ვარ ბათუმის მერიასთან ერთად, მერიის წარმომადგენელთან და გავიაროთ ეს თემები და კონკრეტულად ვუთხრათ ყველა ოჯახს, თუ ის რა დახმარება ეგრეთ. სახელმწიფო პროგრამები აქვს, ყველა ოჯახები, მე მინდა გითხრათ, რომ აღმოაჩინოთ კანონის პრობლემები.